მთავარი ეკონომიკური მოვლენებისა და თემების განხილვა. ეკონომიქსი. რადიო იმედის პირდაპირ ეთერში. Რატომ ითხოვს გირჩი ეროვნული ბანკის პრეზიდენტის წინააღმდეგ პარლამენტში საგამოძიებო კომისიის შექმნას? ვინ უჭერს მხარს ხმაურიან ინიციატივას? რა პასუხი აქვს ქვეყნის მთავარი ფინანსური ინსტიტუტის პრეზიდენტს? რატომ თვლის კობა გვენეტაძე, რომ ალექსანდრე ლაქვიაშვილი მატყუ არა არის, თუ რა ინფლაცია მხოლოდ საქართველოს პრობლემა? რა არგუმენტები აქვს დეპუტატს და რას პასუხობს ეროვნული ბანკის პრეზიდენტს? პირდაპირ ეთერშია გადაცემა ეკონომიქსი. სტუდიაში ჟურნალისტი ირმა ებრალიძე მუშაობს. გამარჯობა. რადიო იმედი 21 სეზონს იწყებს და ტრადიციულად მეც ყოველ ჩაბაც მთავარ ეკონომიკურ მოვლენებს თქვენთან ერთად შევაჯამებ. სეზონს ვიწყებთ საკმაოდ მტკივნეული თემით. ეს არის ორნიშნა ინფლაცია, რომელიც, როგორც ეკონომისტები ამბობენ, პირდაპირ ჭამს ორნიშნა ეკონომიკურ ზრდას. არის თუ რა ინფლაცია მხოლოდ საქართველოს პრობლემა და მთავარი დამნაშავე ბრჭყალებში ეროვნული ბანკი? გარდა ამისა, გირჩი ფიქრობს, რომ კობა გვენეტაძის ქმედებები პირდაპირ ეწინააღმდეგება კონსტიტუციას, მიზანმიმართულად არღვევს მანდატს და არ უზრუნველყოფს ფასების სტაბილურობას. ალექსანდრე რაქუეშვილი საპარლამენტო საგამოძიებო კომისიის შექმნის ინიციატივით გამოდის, რომელიც შეისწავლის, იყო თუ არა ეროვნული ბანკის პრეზიდენტსა და ორ კომერციულ ბანკს შორის ინტერესთა კონფლიქტი. აქვს თუ არა შესაბამისი დოკუმენტაცია სერიოზული ბრალდების საპასუხოდ? ალექსანდრე რაქუიაშვილია დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი. ერთად შევაფასოთ ეკონომიკური მოვლენები. სტუმარი ეკონომიკში. გამარჯობა. გამარჯობა. ძალიან დიდი მადლობა, რომ ხარ დღეს ჩემი ამ სეზონის პირველი გადაცემის სტუმარი. უმრავლესი მადლობა მოწვევისთვის და განსაკუთრებით ამ თემისთვის, იმიტომ რომ ჩემთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემაა და რაც უფრო მეტი ყურადღება იქნება ამ თემისეგული, მით უკეთეს. რატომ ითხოვთ საგამოძიებო კომისიის შექმნას კობა გვენეტაძის წინააღმდეგ? პირველი და მნიშვნელოვანი, ჩვენ გვაქვს ფაქტი, აი რომელიც რიცხვებში აისახება, 14 კვარტალი ზედიზედ ფაქტობრივად ეროვნული ბანკი ვერ ასრულებს დავალებას, რომელიც პარლამენტი მას აძლევს მიზნობრივი ინფლაციის კუთხით, და 14-ე საღაცნაირად ემთხვევა 14 თვე, როცა ორნიშნა ინფლაცია გვაქვს. არა უბრალოდ 3%-ზე მაღალი, არამედ ორნიშნა. ხო, მაგრამ ეს ხომ არ არის ხოლმე ეროვნული ბანკის, ასე ვთქვათ, დანაშაული ბრჭყალებში? ხო, ეროვნული ბანკის დანაშაულია და მხოლოდ ეროვნული ბანკის დანაშაულია. ეს ხო სოფლიო პრობლემა ინფლაცია, ხო თახვდებით ამაზე? არა, რა თქმა უნდა, არ თახვდებით, იმიტომ რომ ეს არის ის მოგონილი მიზეზი, რომელთაც ხდება პასუხისმგებლობის გადადება, გადატანა ხო ამ პრობლემაზე. იმიტომ რომ როცა ჩვენ საუბრობთ სოფლიო ფენომენია, მაშინ ამ ფენომენს ახსნა უნდა ქონდეს. ხო, რუსეთ-უკრაინის ომი ამან არ გამოიწვია ფასების და საერთაშორისო ბაზრებზე. არა, რა თქმა უნდა, არ გამოიწვია, ამან გამოიწვია ფასების და მაგალითად გაზზე ევროპისთვის, ამან გამოიწვია ფასე, ხო, გაზზე და საქართველოსთვისაც არა, მაგალითად ბევრ შემთხვევაში ნავთობი და გაზი ქვეყნებზე შეგაიაფდა, იმიტომ რომ რუსეთის გაზი და ნავთობი უბრალოდ წავიდა სხვა ქვეყნებში ევროპის ნაცვლად, და რომ რადგან სხვა მიმართულები წავიდა, მაგალითად ინდოეთის რო აიღოთ, იმათად 30% უფრო იაფატყიდულობენ ვიდრე საბიზნესო. და ჩვენ თამაში რატო გაძვერდა საწვავი? ახსნა არის ეს, რომ სოფლიო ბაზრებზე საწვავი. ყოველ შემთხვევაში იმპორტიორები ასე ამბობენ, რომ ფასები გაიზარდა. ხადია, რომ შეიძლება ერთ პროდუქტზე, მაგალითად რა ვიცი, ნავთობი იქნება, ეს ბენზინი, ბრინჯი თუ რაც არ უნდა იყოს, ერთ პროდუქტზე შეიძლება რაღაცები ისლებოდეს. უმაღლესი მიზეზი შეიძლება იყოს, რომ სოფლიოში არაფერი არ ხდებოდეს. თან წარმოიდგინეთ, რომ ჩვენ ინფლაციის პრობლემა ხო დღეს არ დაგვეწყო, არც გუშინ არ დაგვეწყო, არც 22 წელს დაგვეწყო. მანამდე იყო 21 წელი, მანამდე იყო 20 წელი. ხო, აი წამი სულ გამართლება. 19 წელს რა იყო ეს გამართლება? 19 წელს გამართლება იყო ის, რომ ტურისტები არ შემოდიან რუსეთიდან საკმარისიო. ანუ მე ამ წლის მაისში თქვენს, რომ ბევრი ტურისტი შემოდის, ამიტომ გვაქვს ინფლაცია. პანდემიის დასაწყისში ინფლაციის გამართლება იყო, რომ ეკონომიკური ვარდნა გვაქვსო და პანდემიის ბოლოს რომ ეკონომიკურიც დაგვაქვს. ანუ ასეთი რაღაც უტიფარი, ასე ვთქვათ, რაღაც მიდგომა თუ რაღაც ხალხი, რომელიც უბრალოდ არაფერს არ აღიარებენ, აი უბრალოდ სხვა რო თქვენზე რო იმჯელოთ. ბოლო 6 წლის მანძილზე რამე შეცდომა ხო დაგიშვიათ? ხო, თქვენ უნდა ყველა უშვებს. ყველა ადამიანები უშვებს. ერთადერთი ინსტიტუცია, რომელიც შეცდომა არ დაუშვია, არის ეროვნული ბანკი. რო კითხოთ და ეს კითხვას მაგდავშებული, არც ერთი შეცდომა არ დაუშვია. წარმოიდგინეთ, სოფლიოში რა ხდება. პანდემია არის, რაღაც კრიზისი არის, ან ომის დაწყებული და რაღაც ფინანსურ სისტემაში რაღაც ბევრი ტურბულენტობა ხდება ამ პერიოდში. და ასეთი რთული გარემოა და ეროვნული ბანკი რაღაც ანგელოზები ვიტიქსებენ შეცდომას არ უშვებენ. ხო, მაგრამ ეს არის პოლიტიკური პასუხისმგებლობა ამ შემთხვევაში და არასისხლის სამართლის დანაშაული, რის გამოც იქმნება საგამოძიებო კომისია. რა არის თქვენი არგუმენტი, რატომ უნდა შეიქმნას ის, რომ ინფლაციის თარგეტს ეროვნული ბანკი ვერ უახლოვდება? ხო, უნდა ორი ახსნა შეიძლება იყოს, რომ 600-მდე თანამშრომელი ეროვნულ ბანკში მასობრივად სულელები არიან და
არიციან რა საკეთებენ, მაგრამ ეს ცოტა უცნაური შეხვედრა ვერსია იქნება. შეიძლება ერთი ადამიანი იყოს სულელი, ორი იყოს, ხუთი იყოს, მაგრამ ყველა ხო არ იქნება სულელი. და მეორე ახსნა რომ რაღაც სხვა მიზეზზე შედეგობრივ კავშირია, ანუ 13%-იანი ან ამ შემთხვევაში 11%-იანი ინფლაცია, იმიტომ გვაქვს რომ რაღაც გაწყვება შეგნებულად იღებენ. Რა შეიძლება იყოს გაწყვება იყოს? აი მაგალითად, რა იწევს ლარის გაუფასურებას? აი ამოსავლეთელი რო დავიწყო. Ანუ როცა ბენზინი ზვირდება, როცა ბრინჯი ზვირდება, როცა ზეთი ზვირდება, ხო, ეს არის, ნუ ჩვენ ლარი უფასურდება შინაარსობრივად, ეს არის რომ სყიდველობით უნდა სკარგავს. ხო, სყიდველობით უნდა 100 ლარი ნაკლებ პროდუქტს სყიდულობს. ხო. არა მარტო ერთი პროდუქტის მიმართ, არამედ ზოგადად ყველა პროდუქტის მიმართ. და რამ შეიძლება ეს გამოიწვიოს? და ერთ-ერთი ახსნა ამის არის ის რომ უბრალოდ ჩვენ ეკონომიკაში უფრო ბევრი ლარი შედის ვიდრე ეკონომიკაში დოლარი იქნება. ანუ ისტორია ლარის დაიწყო 120 მილიონი ლარით დაახლოებით. ეხლა გვაქვს თუ არ ვცდები 16 მილიარდამდე. და ეხლა თქვენი აზრით, როცა 120 მილიონი იყო 95 წელს და 16 მილიარდი გახდა თქვა 22 წელს, ამან არანაირი გავლენა არ იქონია ლარის სყიდულიანობაზე? აი თუ იქონია, მაშინ შემდეგ ნაბიჯზე გადავდგათ და რა იყო ამ რა გავლენა იყო ეს, რამდენად გაუფასურდა ამის შემდეგ ლარი? ხო და ჩვენი კონსტიტუციის ავტორი და დაწყებული, არა მარტო ჩვენი კონსტიტუციის ავტორი, თან ზოგადად ბევრ კონსტიტუციაში ფასების სტაბილურობა არის ცენტრალური ბანკის ზოგჯერ ერთადერთი, ანუ ჩვენ როგორც შემთხვევაში მთავარი ვალდებულება. და საიდან ჩნდება ეს? იმიტომ რომ ჩვენ ვაძებთ ეროვნულ ბანკს ძალიან დიდ ძალაუფლებას, ძალიან დიდი ხარისხის დამოუკიდებლობას, რომელიც არცერთ ინსტიტუციას არ აქვს ამ ქვეყანაში. მხოლოდ იმიტომ რომ ეს მიზანი იყოს მიღწეული. მას არ აქვს ვალდებულება ეროვნულ ეკონომიკურ ზრდაზე, არ აქვს ვალდებულება ეროვნულ უმუშევრობაზე, არ აქვს ვალდებულება ეროვნულ ეკოლოგიაზე, არაფერს. მხოლოდ და მხოლოდ ფასების სტაბილურობაზე. და თუ ეს მიზანი მიღწეულია, ფინანსური სისტემის სტაბილურობაზე. ხო და რა ეს ხო ამას ხო შინაარსი აქვს? ჩვენ ხო არ დავუშვებთ იმას რომ ყველა რაღაც ასე თუ ისე განთავებული ქვეყნის კონსტიტუციაში სულელები წერდნენ? იმიტომ რომ მას აქვს ყველანაირი ბერკეტი რომ ის ინფლაციის დონე დაუშვას, რომელიც იქნება ასე ვთქვათ მიჩნეული სწორად. ხო და აქედან გამდინარე ჩემი ახსნა, ანუ არის ის რომ ინფლაცია არის ეროვნული ბანკის მიზანმიმართული პოლიტიკის შედეგი. ეხლა არღვევს კონსტიტუციას აქედან გამომდინარე რომ მანდაც არასრულებს ამის მაგინდა. კი ბატონო, გაგებით არღვევს კონსტიტუციას შეგნებულად. ხო, მაგრამ თქვენ კიდე ამბობთ რომ ორ ბანკთან გარიგება, რას გულისხმობთ? რომ გარიგებას გულისხმობთ? ხო, შეხვედრაში ორ ბანკს რომ ამბობ, ეხლა თბილისის და საქართველოს ბანკი გულისხმობა და ამ შემთხვევაში ირი მიმტკიცებულება ამის, აი მაგალითად ერთ-ერთი ძალიან მტკივნეული საკითხი ამ თემას ირგვლივ არის ის რომ ეროვნული ბანკის ქმედებები სავალუტო ბირჟაზე არის სრულიად არაპროგნოზირებადი და უცნობი. ანუ რეალურად ასე კი ვიცით რა ტიპის ინტერვენციებს, რა მოცულობის ინტერვენციებს აკეთებს ეროვნული ბანკი. აი მაგალითად ერთ-ერთი ასე თემა, რომელიც მათ შორის ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მოსვლისას იყო განხილული, ეგრეთ წოდებული ბიმაჩის პლატფორმაზე ინტერვენციები, რომელიც ნაშთი არის 110 მილიონი, 110 მილიონი იყიდა ეროვნული ბანკმა შედეგად ერთი თვის მანძილზე. მაგრამ პროცესში რამდენი იყიდა და გაყიდა, არ ვიცი, ანუ შეიძლება იყიდა მაგალითად 910 მილიონი და გაიყიდა 800. და მაინც იგივე ნაშთი დარჩებოდა. ხოდა შეიძლება პასუხი გიპასუხოთ ამ საკითხზე თქვენ კოლბა გვენედაძემ და მე ციტატას წავიკითხავ. 110 მილიონი კი არ გავყიდეთ, ვიყიდეთ და როდესაც ეროვნული ბანკის მიმართ პრეტენზიები გაქვთ, ელემენტარულად სავალუტო ინტერვენციების მექანიზმში მაინც უნდა გაერკვეთ, მაგრამ თქვენ არანაირი გამოცდილება ამის არ გაქვთ თქვა საპარლამენტო ტრიბუნიდან ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა. კი, როგორც შეახდება ხოლმე კოლბა გვენედაძე რაც უცნაურად განცხადებას აკეთებს, იმიტომ რომ ვისაც სრული აქვს, იქვე შეიძლება ჩემი გამოსვლა გადაახვიოს და ნახოს რომ უბრალოდ საწინააღმდეგო აქვს ნათქვამი. ანუ უბრალოდ ეგ თქვა ტყუილი ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა, რომელიც მარტივად მოწდება იგივე ჩემი გამოსვლით, რომელიც 15 წუთით უფრო ადრე იყო გაკეთებული. სასმის ზუსტად. ხო, მაგრამ თქვენ ხა 110 მილიონი ხო ახსენეთ? კი, 110 მილიონი ახსენე, მაგრამ უბრალოდ თქვი რომ ეროვნული ბანკმა ჯამურად 110 მილიონი იყიდა. და არაფერი ვიცოდით ამის შესახებ. არაფერი ვიცოდით და არ ვიცით და ეს ცნობილი ფაქტია. მე ამაზე სადეპუტატო კითხვებიც მოგაგზავნილი და ეროვნულ ბანკს უარი აქვს ნათქვამი იმის თაობაზე რომ მოეცა დეტალური ინფორმაცია რა ინტერვენციები გაკეთებული. ასე რომ თუ ვინმე შეიძლება დავადანაშაულოთ რომ ვიღაცას რაღაც ნაკლებობა აქვს ინფორმაციის ეს ეროვნული ბანკი ისევ რომელიც ამ ინფორმაციას არ გვაძლევს. ეს სერიოზული ამბავი, უბრალოდ კობა გვენდა და შეეშალა. მე თქვი რომ
ვიყიდეთ, რომ ვიყიდა მეთქი და რატომღაც მოეჩვენა ეტყობა რომ მეთქი რომ გაყიდაოთ და მაგრამ ეს პრობლემა არის, ხა შეიძლება მოეჩვენოს ადამიანს რაღაცები, მაგრამ ხო, მაგრამ მან თქვა რომ სავალტო ინტერვენციების მექანიზმში თქვენ ელემენტარულად ვერ ერკვევით. კი ბატონო, დაждდეს ეთერში და გამიხსნას რა შეიძლება ერკვევი, მაგრამ საბოლოო ჯამში პრობლემა მასშია რომ ჩვენ ვიცით რომ რომ ბანკმა ტრანზაქციები გააკეთა, რომ ჯამში მისი თქვა შესყიდვები 100 მილიონი შეადგინა, მაგრამ არაფერი არ ვიცით. Man chatvala ase saqirot, imtoro damouqidebeli organo mas amis uflebas azlus kanoni. Ki ki ki, es kanoni am natsilshi da khonda mstaria da. Tis rom rotsa ari saqiro Ereva bazarze, tu arari saqiro arareva da arts amaze tsinasar ratkmaunda araketebs ganqadebas ajiotashis shesaknovat molodinebis kutkhit. Ara pirikit unda iqos, ro es unda iqos prognozirebadi misi kmedebebi. Tsinasar unda ganatskhados ro apirebs gamotana. Rokos khode intervensiebs kho aketebs da kho khdebit ro intervensias aketebs, matchores ro es intervensiebi iqeba, qela bazris moatsile khdeba ro სამ ბანკის ქმედებებია და არა ისე როგორც ჩუმად გავყიდე და ერთი თუ შემდეგ გეტყვით რა გავაკეთე და ისიც ნაშს გეტყვით. იმ დღესვე არის ხოლმე ეს ინფორმაცია. არა, უბრალოდ 100 მილიონი ჩვენ გავიგეთ, ეს არის ივლისის ბიმაჩის პლატფორმაზე, ეს არის საერთო ინტერვენციები რომელიც ღიად კეთდება, ეს არის ფარული ინტერვენციები რომელიც პირდაპირ ხდება კომპანიებთან, ეროვნული ბანკის მათ შორის არა მარტო ბანკებთან, არამედ კომერციულ კომპანიებთან და რომელიც ინფორმაცია ქვეყნება თვის დასრულებიდან 25 დღეში. ანუ თვე რო გადის და მე იმის შემდეგ 25 დღე რო გადის უკვე იმის შემდეგ ვიღავთ ამაზე ინფორმაციას ისი ჯამს და არა ჩაშლილს მაგალითად ყოველ დღე რა გააკეთა არ ვიცით ეს სისხლის სამართლის დანაშაულია ეხა რო გავარკვიოთ რა შეა საქმე პირველ რიგში კანონით ბუნებრივი ადამიანის უფლება აქვს უბრალოდ კანონი გქონდა რასტორი და ჩემი მათ შორის ინიციატივები იმაზე იყო მიმართული რომ ეს შეგვეცვალა მაგრამ ისეთი სისტემა აწყობილი რომ თეორიულად თქვენ რო იყოთ მაგალითად რაღაც რომელი ბანკის ან თუნდაც დიდი კომპანიის რომელიც მათ შორის ამ ბირჟაზეა დაშვებული წარმომადგენელი და მე რო დაგირეკოთ და გითხრათ რომ მე იცით რა ხა 100 მილიონ დოლარს გავყიდი ამადამ დროს ამადამ კურსად და თქვენ შეგიძლიათ უბრალოდ შემოხვიდეთ და იყიდოთ ასეთი შესაძლებლობა ჩდება აი ამ მექანიზმით, რომელიც პოტენციალურად ძალიან კორუფციულია. ხო, მაგრამ თქვენ ამბობთ, რომ ეს ინფორმაცია არავის არ აქვს და აი აი ინფორმაცია მიარ მაქვს და ლეგალურად, მაგრამ შიგნით შეიძლება ვერ ხდებოდეს და რომ გადახედოთ მაგალითად სანამ ეროვნული ბანკი ეს თქვენი ვარაუდია თუ ამის დადასტურებული ფაქტი გაქვს? აა როგორ გითხრათ, ის რაც მე ვიცი პირადი საუბრებიდან და ასე ვთქვათ, არაფორმალურად, რა თქმა უნდა, მე ვიცი რომ ხადია რომ ძალიან სერიოზული დარღვევებია, მაგრამ მე ამას საჯაროდ არ თქვი, სანამ არ მექნათ კისებულება, იმიტომ რომ ჭირდება საგამძიო კომისია, ფუნქცია საგამძიო კომისიის არის ის, რომ დოკუმენტური მტკისებულება მქონდეს, რომ მე ამორჩევას ვაჩვენებ და ასე ვთქვათ, პოლიტიკურად პოლიტიკური წდეხის შედეგად შეიძლება ეს სიტუაცია შეცვალო. ეს არის თავარი ფუნქცია. მაგრამ თანამოაზრეები პარლამენტში? კი, როგორ არა, სხვადასხვა რამდენი ხელმოწერა შეეგროვეთ? ეხლა ამ მომენტში ფაქტორი 52 ხელმოწერა, 51 მაგრამ ერთი ადამიანი ასე ვთქვათ არ იმყოფება, ანუ 52 ხელმოწერა მაქვს და 50 გჭირდება. 50 გჭირდება და დაახლოებით კიდე, ხო, ზუსტად 8 დეპუტატთან კიდე მაქვს სალაპარაკო და იდეაში 50 უნდა მოხდე, მაგრამ ეს ქართულის თემის გარეშე, იმიტომ რომ ქართულის თემაში ძალიან ბევრი ადამიანი მიჭერს ხარ საბოლოო ჯამში. ღიად? ხო, და აი ღიად ამიჭერენ თორე არ ვიცი, მაგრამ მე მაინც კენჭის ხაზე გამოჩდება. კი, იმედი მაქვს რომ კენჭის ხაზე. აპირებთ ამ საკითხის კენჭის ხაზე დაყენებას? აუცილებლად კენჭის ხაზე რომ გავიტანოთ თავისთავად 30 ხელმოწერა საჭირო და 30 ისედაც მაქვს. კენჭის ხაზე აუცილებლად დავაყენებ ამ საკითხს. და რა შეიცვლება ამით? თქვენიცით რა გარედან ჩანს ესეთი ვითარება, რომ თქვენ გაქვთ პეირონული დაპირისპირება ეროვნული ბანკის პრეზიდენტად. თქვენ გვენეტაძე როგორც პიროვნულად მართველი არ მოგწონთ თუ უბრალოდ სისტემა როგორც არის აწყობილი და როგორც მუშაობს ეს არ მოგწონთ? ანუ რა შეგიძლიათ გვითხრათ? გვენეტაძესთან ერთხელ მას ხელი ჩამართმეული და იმის მომენტი არ ვიცნო, მაგრამ სისტემა ისე გვაქვს აწყობილი, რომ ყველაფერზე პასუხისმგებელი არის ეროვნული ბანკის პრეზიდენტი. ანუ კანონით. ანუ ის ეროვნული საბჭოს წევრები. არა, ეს ეროვნული ბანკის საბჭოს წევრები აქ არაფერ შუაში არ არის. მიუხედავად იმის, რომ ამ საბჭოს წევრებს აქვს ზოგ 7, ზოგ 17000 ხელფასი აქვს და სერიოზულ ხალხად არიან წარმოჩენილი, სემდლში საბოლოო გაწყვეტილება საბოლოო ჯამში იღებს პრეზიდენტი და კანონში პირდაპირ ეს გვიწერია. რჩევლები არიან ისინი თუ? ფაქტობრივად რჩევლები და მაღალ ანაზღაურებადი რჩევლების ფუნქციას ასრულებენ, იმიტომ რომ როცა მაგათ მონიტორული კომიტეტი იკრიბება და რაღაც გაწყვეტილებას იღებს, მათ შორის ვიცე პრეზიდენტები არიან ამ კომიტეტში და დეპარტამენტის უფროსები შეიძლება იყვნენ. ეს ხალხი უბრალოდ რჩევას აძლევენ ეროვნული ბანკის პრეზიდენტს და მხოლოდ პრეზიდენტის გაწყვეტილება. მისი ანგარიში ეროვნული ბანკის არის ეროვნული ბანკის პრეზიდენტის ანგარიში. ამიტომ შინაარსობრივად მე რა თქმა უნდა მივიჩნია რომ ინსტიტუცია გვაქვს. კალებში როგორც საფინანსო საბუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე ამოს პენსიაზე გასვლა არის, ასე ვთქვით, ეროვნული ბანკის საბჭოს წევრობა. შესაძლებელია ასეც იყოს. არ უნდა იყოს ყოველ შემთხვევაში. ხო, ასე არ უნდა იყოს, მაგრამ საბჭო ძალიან გასაგებია და ყველა ვინც იცის რა ხდება საბჭოში, იცის რომ არაფერი არ ხდება იმ საბჭოში. ანუ საბჭო არანაირი ბერკეტი არ აქვს ზეგავლენა იქონეს ეროვნული ბანკის პრეზიდენტს.
რა ზან ტექნიკურ საკითხებში თუ აქვს გაზღლების მიღების მაგრამ ერთად შედა ბუღალტურულ აღრიცხვისა და მეორე ხარის ხონ საკითხებში მაგრამ რაც ეხება მართლა ფუნდამენტურს აი საბაკოზე დამხედველობა იქნება ეს თუ მაგალითად მონეტარული პოლიტიკა იქ ყველაფერს საბოლოო ჯამში წვეთ ეროვნული ბანკის პრეზიდენტი ამიტომაც საგამოძიებო კომისია ეროვნული ბანკის პრეზიდენტის ქმედებებზეა და მაგრამ იმიტომ კი არა რომ ეროვნული ბანკის პრეზიდენტი მაინტერესებს ზოგადად ამ თანამდებობაზე ნებისმიერი ადამიანი ასეთი ძალაუფლებით ასეთი უკონტროლო ძალაუფლებით ყველა შეიძლება გაფუჭდეს და მე უბრალოდ ამის შესვლა მინდა. ხო, მაგრამ თქვენ კომისიას თქვენი მოთხოვნა არის რომ გვენეტაძის წინააღმდეგ. კი, იმიტომ რომ ის არის გაწყვეტის მიღების პირი. სახალი და გვარია. რა თქმა უნდა, ნუ პრეზიდენტი წერია, მაგრამ ბუნებრივია ის არის გაწყვეტის მიღების პირი. ანუ მე არ შემიძლია პირობითად პაპუნა ლეჟავას დავადანაშაულო რომ ის რაღაც გარეგებაში, მაგრამ ძალაუფლება არ აქვს ამის აკეთების. მას შეიძლება იყოს შვამავალი პრეზიდენტსა და ბანკებს შორის მაგალითად, მაგრამ ვერ იქნება გაწყვეტის მიღები. და აქედან გამომდინარე თუ სისტემა ისე ავაწყოთ, ფორმალურად კანონში ისე გვიწერია რომ ერთი ადამიანი მიანია ყველაფერს პასუხისმგებელი გასაგები რომ ამ ადამიანის ქმედებებზე უნდა იყოს გამოძიება. ხო, მაშინ კანონიდან ცვლილებით ხო არ უნდა დაგეწყოთ და არა საგამოძიება კომისია. ხო, როგორ გიკადრებოთ ამით დავიწყე, უბრალოდ ქართულოსმა არ დამიჭირა მხარი არჩემ კანონზე რომელიც ინფორმაციის გამოთხოვას ეხებოდა რომ გავგვეგო. აი, საუბარი ხო კონფიდენციალური ინფორმაციაზე და გვახსოვს ჩვენ ამ თემაზე დებატები იყო პარლამენტში. კი, კი, და სულ არგუმენტო იყო საბოლოო ჯამში, იმიტომ რომ სიტყვების თამაშით გაძრდნენ ასე თქვათ, მაგრამ რეალურად მათ შორის იმდენად ცხადი იყო, რომ ეს კანონი მისაღები იყო, რომ მაგალითად 8 დეპუტატმა ქართულოსმოს დამიჭირა მხარი, არა მარტო ოპოზიციამ და იქ 60-მდე ხარდაჭერი იყო საბოლოო ჯამში ამ კანონს ჰქონდა. იმიტომ რომ ძალიან ცხადი იყო, რომ პოლიტიკური საჭიროება იყო, რომ ინფორმაცია ყოფილიყო დახურული. თავად ამ საგამოძიებო კომისიასთან დაკავშირებით, ეს დარჩება ინიციატივად თუ შესაძლოა რომ თქვენ ყველა ვარიანტში როგორც არ უნდა ასე ვთქვათ, წავიდეს პროცესი, ცხადია რომ ძალიან ახლოს მაქვს 50-მდე, ანუ 40-ზე მეტი ყველანაში მექნება. თუ ქართლოსნების დეპუტატების დავიყოლია, ცხადია რომ ეს კომისია შედგება. და მე უკვე ყველაფერი გასაგები იქნება, იმიტომ რომ მე შეიძლება ვწდები, შეიძლება ისინი მართლა ანგელოზები არიან, შეესაბამ არ დაუშვიოთ. შეიძლება უბრალოდ შეესაბამ დაუშვიოს და არანაირი ბუროტი განზრახვა არ ქონდათ და ამაში ვწდები. მაგრამ ყველა ვარიანტში კომისიის დასრულების შემდეგ ყველასთვის ეს საჯარო პროცესი იქნება, ცხადი იქნება, ჩემი ბრალდებები დასაბუთებულია თუ არა. და ეროვნული ბანკის პრეზიდენტი რო რაღაცას ამბობს, ეს ამის უკან რა მდგას, არგუმენტები თუ უბრალოდ რო არის ის რა მიპასუხოს ჩემი Facebook პოსტების ცდილებას იწყებს. ამიტომ ხო, ექსულაც არ არის ცუდი, იმიტომ რომ აკითხულობს და აინტერესებს დეპუტატები რა საუბრობენ და უშოთ ეროვნული ბანკის პრეზიდენტ ეროვნული ბანკის როგორც ინსტიტუტის საქმიანობაზე. რომ არ გიპასუხოთ ეს უფრო შენიერი, ოღონ და მე უფრო უკეთეს იქნებოდა რომ საჯაროდ იყოს, ასე ვთქვათ, დისკუსიის ფორმატში, მაგრამ რა თქმა უნდა, კარგია რომ ბანკის პრეზიდენტი ჩემ პოსტებს კითხულობს და ჩემ ეთერებს უყურებს და უსმენს, აი ხა შეიძლება გვისმენდეს და ძალიანაც კარგი, მაგრამ საბოლოო ჯამში სუდა პოლიტიკოდ რო გადახედოთ ამორჩილის კუთხით, ის კი არის მიზანი, რომ სანდრო რაქუაშვილმა გვენიტაძეს რაღაც ისეთი არგუმენტი უთხარა, რომ გვენიტაძეს პასუხი არ ქონდა და ამ ლანძღვა დაიწყო. საბოლოო ჯამში ჩვენ გვაქვს ორნიშნა ინფლაცია, ეს პრობლემა გვაქვს მოსაგვარებელი. მე სულ არ მაინტერესებს ვინ იქნება ბანკის პრეზიდენტი შემდეგ ნაწილში, თუ კანონი შეიცვალა იმგვარად შემდეგ წელს, რომ ვინ იქნება. თუ ისე შეცვალეთ კანონი, რომელიც ამ მოწყობას გაუმჯობესებს, სადაც მაგალითად საბჭო მიიღებს გაწყვილებას, არ იქნება ერთპიროვნული გაწყვილების მიღები, სადაც ინფორმაცია იქნება საკმარისად ღია იმის რომ გავაკონტროლოთ ქმედებები და გასაგები გახდება მე ბოლოს და ბოლოს ვიღაც თუ ამბობს რომ სოფლიო ფენომენია, ხო შეიძლება და ანუ მაგს რაიმე მტკიცებულება დაედო ამის. აი უბრალოდ კვლევა დაედოთ, რომ აი კომპოსტოზე ფასი რო გაიზარდა, გაიზარდა ამიტომ და აგერ ეს იყო არა ჩვენი ბრალი, არამედ თქვათ, რა ვიცი, ჰოლანდიაში მოხდარი მოვლენების. შეგახსენეთ ერთ საინტერესო დეტალს, თუ გახსოვთ, რამდენიმე წლის წინ კონკურენციის სააგენტო პურის ფასის ზდას იკვლევდა. რამდენიმე წელი დახარჯა ამაზე და ვერ გამოიკვლია. ხო, და წარმოიდგინეთ, ეროვნული ბანკი ამტკიცებს, რომ მან იცის, რომ ეს ჩვენი ფასები ზოგადად არ ამარტო პურზე, არამედ ყველაფერზე იზრდება რაღაც გარე ფაქტორების გამო, მაგრამ კვლევა სად არის? ერთი კვლევა ხო შეიძლება დადონ. ანუ მტკიცებულების ტვირთი ხო ეროვნული ბანკის ხარეს არის, იმიტომ რომ კანონით ის ვალდებულია ფასების სტაბილურობა უზრუნველყოს. პარლამენტმა დაავალდებულა რომ 3%-ზე მეტი ინფლაცია არ ქონდეს. და კვლევის ჩატარების მანდატი აქვს, შეუძლია ეროვნული ბანკს გასიტების კვლევა ჩაატაროს. შეუძლია კი არა, ვალდებულია, იმიტომ რომ გადაწყვეტას როგორ იღებენ სხვანაირად, როცა რეფინანსირების განაკვეთზე გადაწყვეტას იღებენ. ამის უკან ჯერ კვლევა უნდა ტარდებოდეს. პრობლემა იმას თქვენია, სხვათა შორის რომ ეროვნული ბანკის დოკუმენტები სადაც ჩაწერილია რა თეორიულ ჩარჩოში ხდება ეს ყველაფერი, ანუ რა მოდელებს ეხმობიან. ეროვნული ბანკი საუკეთესო საერთაშორისო პრაქტიკის შესაბამისად მოქმედებს. ასეთია კობა გვენიტაძის პასუხი თქვენს ბრალდებებზე და თქვენი ყველა ბრალდება მისთვის არის უსაფუძვლო და მოკლებულია ყოველგვარ ანალიზს. ხო, ნუ
bunebrivi ხა მე რა სიტყვა აბა იტყოდა რომ დამნაშავეა რა მაგრამ ზუსტად ამაშია საქმე ეს როგორ შეიძლება შემოწმდეს ხო შეიძლება შემოწმდეს მხოლოდ ან ინფორმაცია უნდა გქონდეს მტკიცებულებები ან ასიანი ისე ან ყრევა დადონ მაგალითად რომ აი ყურეთ ეს მოხდა ამიტომ ფასები გაიზარდა ან მე უნდა დავდო საწინააღმდეგო რომ აი ეს ინფორმაცია გამოვითხოვე და აი ეს არის მაგრამ ინფორმაციას არ გვაძლევენ ან ეს უნდა იყოს საჯარო დისკუსია მე სხვანაირი შანსი არ არსებობს ასე თქვა რომ იცით რომ მე აქ ყველაფერს კარავ თუ აკეთებ ყველა შეცდომა არ დამიშვიათ, უბრალოდ ორნიშნა ინფლაცია, იმიტომ არის რომ მე რაღაც შუაში არ ვარო, 100 არ დამოდის. თქვენ მე როგორც გისმენთ, თქვენთვის ინფლაციის კუთხით თავარი დამნაშავე არის ეროვნული ბანკი. თავარი და ერთადერთი. რატომ ერთადერთი? ინფლაცია გასაგებია რომ ეროვნული ბანკის მანდატია, მაგრამ მხოლოდ ეროვნული ბანკი შეძლებს ამ პრობლემის მოგვარებას. აქ თავრობის აქტიურობა არ არის საჭირო მისი ჩარევა ამ პროცესში. ანუ თავრობის ნებისმიერი ქმედების მიხედვით ეროვნული ბანკი შეუძლია ინფლაცია იყოს ის რომელიც მას დაჭირდება თუნდაც მიზნობრივი მაგალითად. უბრალოდ თავრობის ადეკვატურ მაქსიმუმ შეიძლება გაუმარტივოს ეროვნულ ბანკს ეს ქმედება ამ შედეგის მიღწევა ან გაურთულოს. მაგრამ საბოლოო ჯამში თუ ეროვნულ ბანკს სურვილი ექნება, რა ინფლაციას კიდევ ის დაждდება, თუნდაც 10% იყოს, თუნდაც 1% იყოს. ეს მათი გადაწყვეტილება. ანუ შეუძლია რომ დასვას რაც უნდა ის. პლუს-მინუს რაღაც სტატისტიკა. მაღაზიებში ანუ ის რო არის, ეს ყველა დავშოთ, გაურმაგებული ფასები შეუძლია რომ ეროვნულ ბანკს ერთ დღეს ხვალ გავიღვიძოთ და იყოს. ხვალ არა, დაახლოებით ეროვნული ბანკის ქმედებებიდან, როცა ქმედებები პირდაპირ გავლენას ახდენს ხოლმე უკვე ფასებზე, 1-2 თვე გადის და საბოლოო დროს ეს აისახება ბოლომდე, 9-დან 12 თვემდე გადის ხოლმე, ამიტომ ასე მარტივად არ ხდება ეს, მაგრამ ზოგადად, თქვენ თუ გადახედავთ დინამიკას, რაღაც აი ხო გახსოვთ რა ერთი 10 წლის წინ ხუთლარიანს რაღაც მნიშვნელობა ჰქონდა. ხა ხუთლარიანი რაღაც ისეთი არის, რომ უკვე ამის ხურდა გახდეს და საიდან ჩდება ეს ხო? მონეტარული პოლიტიკის მონეტარული პოლიტიკა არის გამკაცრებული. გუშინ გადაწყვეტილება მიიღო კომიტეტმა და იგივე დატოვა 11%. ამ შემთხვევაში სწორად მოიქცა ეროვნული ბანკი. ესეც ხო ერთ-ერთი ბერკეტია ინფლაციის მოსადოგად. კი, ბერკეტია და ზოგადად ეს რომ მომხდარიყო ბერად უფრო ადრე, მაგალითად, რა ვიცი, ერთი წელიწად ნახევარი წინ ყოფილიყო მნიშვნელოვნად უფრო გამკაცრებული პოლიტიკა ვიდრე იყო, ეხლა ამ დაგვიანა თავის დროზე მონეტარული პოლიტიკა გაგვიანა თუ დაუშვოთ რომ მათი მიზანი იყო ინფლაცია არ გაზრდილიყო, მაგრამ საბოლოო ჯამში მე მივიშნებ რომ ეს მიზანი მართულად თქვენ რა სერიოზული ბრალდება ხა თქვენ ამბობთ რომ რატომ აი მიზანი მართულად რატომ უნდა იყოს ეროვნული ბანკის ეს მაგალითს მოგიყვანთ როგორ შეიძლება რაში აწყობს ას მარტივად რომ ვთქვა ეროვნულ ბანკს რომ მიზანი მიმართულად გაზარდოს ინფლაცია ეხლა ერთ მაგას მოიყვა და მე მოტივსაც ახსნი ეროვნულ ბანკს აქვს დოკუმენტები რომელიც დაყრდნობით ასე თქვა ფორმალურად ის იღებს გადაწყვეტილებებს. სადაც აღწერილია თეორიული მიდგომები. ერთ-ერთი ასეთი წესი არის ეგრეთ ტელურის წესი. ტელური არის პროფესორი, რომელიც სტენფორდში მუშაობს და ეხაც მუშაობს. ამ ტელურის წესით ეხლა უნდა ქონდეს რეფინანსირების განაკვეთი დაახლოებით მინიმუმ 17%. და ამ ტელურის წესით ყველა ჯერზე ბანკის რეფინანსირების განაკვეთი უნდა ყოფილიყო უფრო მაღალი. ანუ რომ ბანკს რო თავისივე დოკუმენტში აღწერილი წესი შეესრულებინა, მონეტარული პოლიტიკა ბერად უფრო კასრი უნდა ყოფილიყო. ეხლა კასრი კი არ გვაქვს. ეხლა გვაქვს რბილი მონეტარული პოლიტიკა იმასთან შედარებით, რაც მათი პრინციპები თუნდაც იყოს. მაგრამ ეს ხომ ეკონომიკურ დაზე მოქმედებს, რაც უფრო კაცრია. ეროვნულ ბანკს არ აქვს უფლება თავისი ქმედებები და ეს კობას მათ შორის აღიარება, რომ ეკონომიკურ დაზე ფიქრობდა, ეს არის ასევე კონსტიტუციის დარღვევა. არ აქვს უბრალოდ უფლება ფასების სტაბილურობაზე უარი თქვას რაღაც სხვა მოტივებით, მაგალითად უმუშევრობითან ეკონომიკურ დაზე. და ეს აღიარება, რომ არსებობს საჯარო სივრცეში რამდენჯერ ეროვნული ბანკის პრეზიდენტისგან, უკვე საკმარისია, რომ მის იმპიჩმენტის საკითხი დადგეს, რომ არანაირი საგამოძიებო კომპენსაცია არ ყოფილიყო. რატო არ არის ეს მის კანონმდებლობით, რა ეკონომიკურ დასთან დაკავშირებით არ შეუძლია რომ განხორციელდება? არ შეიძლება, კონსტიტუციაში ძალიან მკაფიოდ უწერია მისი მანდატი, ორგანო კონსტიტუცია რომ ეკონომიკურ დაზე მხოლოდ მაშინ შეიძლება იფიქროს, თუ ფასების სტაბილურობის მიზანი მიღწეულია. და ასე რომ არა, მას ესე ღიად არ უთქოს, უბრალოდ ეს არის მოსაზრება, რომ როდესაც მონეტარული პოლიტიკა მკაცრია, ეს თავისთავად უჭერს ეკონომიკურ დაზე. არა, მას ღიად აქვს ნათქვა, იმიტომ რომ მე რო ვკითხე მათ შორის ერთ-ერთ წინა მის ვიზიტზე, მას რომ გაიზარდა მაგათ რეფინანსირების განაკვეთი რო ყოფილიყო, თქვა 11% ერთი წლის წინ, შემცირდებოდა ინფლაცია თუ არა და პასუხი იყო რომ ეს რომ მოხდარიყო მაშინ უფრო მაღალი უმუშევრობა იქნებოდა და ანუ ინფლაცია შემცირდებოდა მაგრამ უმუშევრობა გაიზრდებოდა მე ხა არ შევალ თეორიულ დისკუსიაში მე ვიმიჩნევ რომ ესეც ვსტარია მაგრამ თუ ეროვნული ბანკის პრეზიდენტი ამას ასე მიიჩნევს ეს ნიშნავს რომ მან ფასების სტაბილურობაზე უარი თქვა უმუშევრობაზე ზრუნვიდან გამომდინარე და ეს არის პირდაპირ დარღვევა კონსტიტუციის. ეხლა მოტივებზე, მოტივი მართლა მნიშვნელოვანია და მე გეტყვით რა არის ზოგადი გლობალური მოტივი და რატომ ვადანაშაულებ მას შორის კომერციულ ბანკებს. ამ მთელ ისტორიაში თუმცა პასუხისგებლობა 99% საბოლოო ჯამში მაინც ეროვნულ ბანკზეა. პრობლემა არის ჩვენი დედოლარიზაციის პოლიტიკა. ფაქტობრივად ეროვნული ბანკი თავის დროზე IMF-ის მოწოდებით
მოკვა დაიწყო ეს დედოლურიზაციის პოლიტიკა და ამა თუ იმ მეთოდებით უზღუდავს კომერციულ ბანკებს სესხების გაცემას დოლარში. ან დოლარში სესხების გაცემა უფრო რთულდება და რთულდება. ხო, მაგრამ ამ ჭარბოალიანობის პრობლემა მოხსნა, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით ათასობით ადამიანი, რომელიც ვერ იხდიდა. არა, ეს დოლარებს არ შეშაში არის პირიქით, როცა დოლარ შეგლია იაფის სესხი აიღო, ეს კარგია, ხო? ანუ როგორ შეიძლება შედარებით იაფის სესხის აგზალას რო უგზალავ, აღებას რო უგზალავ, ეს რამინერად ჭარბოალიანობასთან იყოს კავშირში. არა, ლარიზაციის კუთხით, ანუ ლარიზაცია არ შეშაში არის ამასთან, ლარიზაცია ეს იყო ჭარბოალიანობის სხვა მეთოდებით ებზოდნენ, მაგრამ ჩვენ საუბრობთ იმ რომ კომერციულ ბანკი რო იღებს მაგათად ევროპაში ან ამერიკაში შედარებით იაფ დოლარის ან ევროს რესურს, ფულად რესურს, მას იმხელა რეზერვების გადადება უწევს აქ, რომ ეს სესხი ბუნებრივად ზვირდება. და ამით და კიდე სხვა ბევრი ტექნიკური ინსტრუმენტი დანული ბანკი ცდილობს შეზღუდოს დეპოზიტები დოლარში და სესხები დოლარში. ეს არ არის სწორი პოლიტიკა. ესა თქო უნდა სწორი პოლიტიკა და ეხა აგიხსენეთ რა შეა საქმე. როგორც კი ეს პოლიტიკა დაიწყო, კომერციულ ბანკებს რა თუ კომერციულ ბანკს შეეძლო გაეცა სესხი დოლარში და ეს იყო მოთხოვნადი. და ეროვნულ ბანკმა აუგზალა რა დაემართება კომერციულ ბანკებს. მათი მოგება შემცირდება. და ჩვეულებრივად კომერციულ ბანკებმა სულეთ ლოგიკურად როგორც ნებისმიერ ბიზნესმენმა დაიწყო თავის ინტერესების ლობიზმი. და თქვენს რომ კარგი აქ თუ მიმცირებ დოლარში ფულის გაკეთებას, მაშინ სხვაგან მომეცი. მე ხო სესხები უნდა გავცე, კომერციული ბანკი ამბობს. და მაშინ საიდან უნდა მისცეს ეროვნულ ბანკმა? ბუნებრივად ლარის ემისიით. ლარის ემისია გაიზარდა იმიტომ რომ დაიწყო დოლარიზაცია. ამის პასუხი იყო, ან კომერციული ბანკების მოგების შემცირებაზე პასუხი იყო ეს. და გამოდიოდა რომ ეროვნულ ბანკს როეთქვა რომ არ მოქცემო ლარს კომერციული ბანკებისთვის. მაშინ ბანკები თვითონ ამას შეხები როგორ გავცე? დოლარში არ მასდევს საშუალებას? რეფინანსირების სასხებს. კი, რა თქმა უნდა, რეფინანსირების სასხებს ხო ფორმალურად მოკლევადიანი ინსტრუმენტია, მაგრამ ამით ჰიპოთეკურ სასხებს გასცემენ ლამის. ამიტომ საბოლოო ჯამში, რაც უფრო შორს შედიოდა ეროვნული ბანკი დედოლარიზაციის პოლიტიკაში, მით უფრო მეტი იყო საჭიროება, რომ აქეთ ხარეს მომხდარიყო ლარის ემისია და ბანკების გადმოსახედი შეიძლება გამართლებული იყოს, უბრალოდ ეროვნულ ბანკს არ უნდა დაეშვა ეს. ხო და აქედან გამდინარე, რაც უფრო მეტი ლარის ემისია კეთდებოდა, მით უფრო უფასურდებოდა ლარი. და უბრალოდ რომ გასაგები იყოს მაყურებლისთვის და მსმენელისთვის, ლარის მასა 21 წელს 20 წელს გაიზარდა დაახლოებით 19%-ით. აი წარმოიდგინეთ 19%-ით მეტი ლარი გვაქვს ბრუნვაში 20 წლის შედეგად, მე კიდე 19%-ით დამატებით 21 წელს. და ამასობაში, როცა მთელი ქვეყანა გაჩერებული იყოს, გაღატაკებული იყოს, უამრავ ადამიანს სამსახური დაკარგა, კომერციული ბანკები გადიან სოფლიოში პირველ ადგილზე მომგებიანობით. ეს შეიძლება იყოს რამენერად ნორმალური? 20 წელს როცა უბრალოდ ყველაფერი დახურული იყო, მოგები დაასრულეს და 21 წელს პირველ ადგილზე გავიდნენ. არცეთი ბანკი არ გაკოტრებულა. თუ ყველა კონტროლდება, ბიზნესები ხურება, ხალხი სამსახურს კარგავს, როგორ მოხდა რომ ბანკის პრობლემა არ შეექვნათ? აი, იმიტომ რომ როგორც ეროვნული ბანკი ამბობდა, ფინანსური სექტორი არის საკმაოდ ისეთი მძლავრი. კი ბატონო, ეს არის ეროვნული ბანკის დამსახურება. და რეფორმების შედეგად, ფინანსურ სექტორში გატარებული რეფორმების შედეგად მოქცა. რეფორმა მოქცა იმის საშუალება. რეფორმა, უბრალოდ ეს არის ეროვნული ბანკის დამსახურება, რომ კომერციულ ბანკებს საკმაოდ ლიკვიდობა მიაწოდოს, ან ფული მისცეს მარტივად რო ვთქვათ. და როცა საჭიროება იყო, ფული მიაწოდა ეროვნულ ბანკმა და ბუნებრივი ეხლა კრიზისი რო იყოს, რომ სამსახური დაკარგოს, ვიღაც ფულს უმაზლებს უბრალოდ. მე ხო პრობლემა არ მექნება. აბა რა უნდა მომხდარიყო ბატონო, სადაც ჩამოშლი იყოს ესა, და იგივე დავშოთ პანდემიის დროს. მოდით ასე გადავხედოთ. ამ ხარდაჭერა არ უნდა გამო. ბანკს აქვს მოგება მილიარდი და from კაცი მონეტარული პოლიტიკა. არა, მილიარდი მოგებებზე არ ვსაუბრობ. მე ვამბობ პანდემიის დროს გარკვეული ღონისძიებები გაატარა ეროვნულმა ბანკმა და ეხმარა კომერციულ ბანკებს, რა თქმა უნდა, კანონის შესაბამისად. კი, რა თქმა უნდა, ეს მისი ვალდებულებაც იყო. არ უნდა გაეკეთებინა. უზრუნო იყოს სტაბილურობა, მაგრამ სტაბილურობასა და მომგებიანობას შორის არის გარკვეული განსხვავება. ერთია რომ ბანკი აბა მაგალითად აი ცნობილი შემთხვევა როცა ბერსლავს ავროთ სვის კრედიტზე რაღაც ივანიშვილის ის ამ ბანკს ამ წლებია ზარალი აქვს და რაღაც მილიარდ დოლარზე მეტი აქვს ამ წელს. ხო და ბანკი ხო არსებობს, ანუ ეს ანიშნავს რომ კომპანიას თუ ზარალი აქვს მაინდამაინც კოტრდება. ამიტომ შეიძლება კომპანიის რაღაც გრადი იყოს, მაგრამ რთული გარემოს პირობებში ზარალში გავიდეს. ერთი წელი იმუშავოთ ზარალში, ორი წელი და მერე დაბრუნდეს ნორმალურ მდგომარეობაში. ამიტომ საერთოდ არანაირი ვალდებულება არსად არ წერია კანონში, რომ ეროვნული ბანკი ვალდებულია იზრუნოს კომერციული ბანკის მოგებას. ის ვალდებულია იზრუნოს, რომ ეს სისტემა არ ჩამოიშალოს.
და აი ამ ასე თუ მიუდგებით, მას შეიძლება რამდენჯერმე უფრო ნაკლები ფულის ემისია განეხორციელებინა და ამის შედეგად ინფლაცია ექნებოდა ბევრ უფრო ნაკლები და საბანკო სისტემა ექნებოდა მდგრადი. ოღონდ შეიძლება 20 წელს ზარალი ქონოდა, 21 წელს ქონოდა არა 100 მილიონიანი მოგება, რა თქვა, რამდენიმე 10 მილიონი მოგება და ასე შემდეგ. ბანკებში მოგებას ხომ გასაზღვრავს ნაწილობრივი სესხების გაცემის რაოდენობა, ასევე ჯარიმები და ამოღება და ასე შემდეგ და თუ მეტი სესხი გასცა კომერციულმა ბანკმა, ეს არ ნიშნავს, რომ მოთხოვნა არის ეკონომიკის მხრიდან და ეს ფული ეკონომიკაში არ მიდის? ანუ არ არის ეს კარგი ამბავი? არ არის, რა თქმა უნდა, ყოველთვის კარგი ამბავი. მარტივად რომ წარმოიდგინოთ, თქვენ შეიძლება დანაზოგი გქონდეთ და მე რომ მოვიდე და თქვენ ფული წაგართვათ და მე ავაშენო, ხო? Ну, თქვენ ხო არ მოგეწონებათ ეს ამბავი? ხო, ყველა ადამიანის ფულს გთხოვს, იმას ფულს ხო არ ვაძლევთ? ანუ ეს ხო გასაგებია ელემენტარული ცხოვრების ლოგიკით. ბანკი არ აძლევს ყველას. ხო, და წარმოიდგინეთ, როცა ხელოვნურად ვაიაფებ და მეც ეს გავცემ. თქვენ ამბობთ, რომ ეკონომიკაში მოთხოვნა არის. ეს ვაიაფია საქართველოში, პროცენტი არ ამგონია რა დავალი. იმიტომ მაღალი ინფლაცია, რომ ეროვნული ბანკი სუსტილოს უფრო იაფად მიაწოდოს ფული, ვიდრე ბაზარზეა. საბოლოოში პირიქით რომ მოხდა, იყო ახლა წარმოიდგინეთ, თუნდაც ინფლაცია რო გაქვს, ქონდა ახლა რამდენიმე თვის წინ 13%. და ეროვნული ბანკის რეფინანსების განაკვეთი ხო 11, ანუ ინფლაცია გვაქვს 13 და ეროვნული ბანკი აძლევს ვიღაცა სესხს 11. თქვენ ასესხებით ვინმე 11%-ში, 13%-იან ინფლაციის პირობებში. არ ასესხებით. და რატომ? იმიტომ რომ ეროვნული ბანკი ზოგადად ცდილობს კომერციულ ბანკებს უფრო იაფად მიაწოდოს ფული, ვიდრე კომერციულ ბანკებმა შეიძლება თვითონ იშოვონ ბაზარზე. ეს არის ეროვნული ბანკის ზოგადად არსი. ასე არის შექმნილი. უბრალოდ, იმიტომ რომ ეს ძალიან საშიში ასეთი ქმედებები, რომ საბოლოო ჯამში ეს იწვევს ინფლაციას, ეკონომისტები მიხვდნენ ამას და ჯერ თეორიულად და მერე პოლიტიკურად გაფორმდა შეზღუდვა, რომ კარგი, ეს გააკეთე, იმიტომ რომ შეიძლება ბანკები სამაგო სისტემა ჩამოიშალოს სხვადასხვა სიტუაციაში. ანუ მე შეიძლება ზოგჯერ დაგჭირდეს, მაგრამ ისე გააკეთე, რომ ამის ნეგატიური ეფექტი, ანუ ინფლაცია არ იყოს დიდი. და ამიტომ თანხმდები, რომ 1% შეიძლება იყოს 2, ნუ შეიძლება 3, მაგრამ იმის ეგეთ არ მიდიან. ასე ჩამოყალიბდა ეგეთ რომ თარგეთი. კარგი, ცოტა დრო გრჩება და აუცილებლად უნდა ხო ცვლილებები 2022 წლის ბიუჯეტში, რომელიც უკვე პარლამენტშია შემოსული და განხილვები დაწყებულია, ფაქტიურად როგორც მთავრობაში განმარტავენ, ორნიშნა ეკონომიკურ მასდამ მისცა საშუალება ეკონომიკურ გუნდს, რომ გადაეხედა პარამეტრებისთვის ზრდის მიმართულებით, ანუ გულისხმობ 6%-ის ნაცვლად ეკონომიკურის დაექნება 8.5%, ასევე შემცირებულია დეფიციტი და ასე შემდეგ. თქვენი როგორ უყურებთ ამ ყველაფერს? აკა დადებით ხალხს არის და ნეგატიური, ზოგადად დეფიციტი რომ ცირდება ეს კარგია, იმიტომ რომ დეფიციტი ეს ბოროტება თავის არსი 3.2%-ს საკმაოდ კარგი მაჩვენებელია. დეფიციტი ის რომ ჩვენ შულების ხარჯზე ცხოვრობთ და მე არ მომწონს შულების ხარჯზე რომ რაღაც ბინებს ვაშინებ და რთულს ვაფინანსებ და ასე შემდეგ. მე არ ვიცი ჩვენ მოქალაქეებს რომ ვკითხოთ, აიღებდა თუ არის სესხს თავის შულის სახელზე რომ რთველი დააფინანსოს. მე მგონი ასეთი არავინ არ იქნებოდა. და სხვის რთველი თავის რო იყოს კიდე გასაგები იქნება. ნუ ხე სუბსიდირებას ერთი კომპონენტია ამ შემთხვევაში. ხო, არა მარტო ბინებსაც აშინებს და ზოგადად ეს ხარჯები რაც გაიზარდა, სრულიად ჩემი აზრით არა, იქ არის განათლებაზე ხარჯების და არის ეკონომიკის სამინისტროზე. ყველა ყველაფერი ცუდია, მათ შორის რაც კოვიდზეც იყო ჩატანწერი და ასე შემდეგ, მაგრამ თავობა საკონსისტენტია. ეს კარგი არ არის. ესე თქონდა ცუდია, თუ ეს ხდება მოქალაქეების ვალის ხარჯზე. ზოგადად ცუდია, რომ იმიტომ რომ საბოლოოში ჩვენი ფულია. ხდებით, ანუ ეს ბიუჯეტში ფული ხო თავის დარჩება. მე რომ გადასახდებს ამართოს ამ შემოსავლების სამსახური, ეს ფულია. და ამიტომ ჩვენ ყოველს კითხონდა დავსვათ. აი მაგალითად, შეიძლება ჩვენი მოქალაქეების აბსოლუტური უმრავლესობა დაგვეთანხმოს, რომ თუ ჩვენი ფული წავიდა ჯარზე, ეს რაღაც გამართლებულია, მაგრამ აი რო ვკითხოთ მოსახლეობას, დათანხმდებიან თავისი ჯიბიდან მაგალითად რთველი დააფინანსონ, თხილის შესყიდვა დააფინანსოს, მაგალითად თუნდაც პოლიციელებისთვის ბინების აშენება დააფინანსონ, დათანხმდებიან. გასაგებია, მაგრამ სახელმწიფოს ხარდაჭერა არის საჭიროა გარკვეული მიმართულებით, ეს როცა ჩვენ სოციალურად ორიენტირებული ბიუჯეტი, მაგრამ მე მგონი ყველა შემთხვევით იმას, რომ როცა ბიუჯეტი დეფიციტით გვაქვს, ან როცა ჩვენი შულების ხარჯებს ხოთ ვალს ვიღებთ და ასე შემდეგ, უნდა პირველას უნდა გავაკეთოთ დეფიციტი შევამციროთ. და ამიტომ იმ ნაწილში დეფიციტი მცირდება, ეს კარგია და სწორია. და იმ ნაწილში რო ეს დამატებით რესურსი არ იყოს დეფიციტის შემცირებაზე გამოყენებული, ეს რა თქმა უნდა არის სწორი. და ის ერთი დეტალიც ბიუჯეტი იზრდება არა მხოლოდ ეკონომიკური ზრდის გამო. ბიუჯეტი იზრდება მათ შორის, იმიტომ რომ მაღალი ინფლაცია გვაქვს. როცა ფასები იზრდება, დღეგ შემოსავალი იზრდება. და ჯერ ჩვენ ინფლაციით დავიბეგრეთ ფაქტობრივად ქვეყნის უმრავლესობა და მერე ეს ფული რომ დამატებით წავიდა ბიუჯეტში, იმისასაც კი არ წავიდა, რომ ჩვენი შულების მომავალი ვალი შემცირდეს. არამედ გადანაწილდა თქვა აი ფერმერებზე, პოლიციელებზე, რა ვიცი, ჯანდაცვის სექტორში და ასე შემდეგ და მე მგონი ეს არის თლად მორალურად კარგი. ხარს დაუჭერს თუ არა გერჩი 2022 წლის ბიუჯეტის პროექტში ცვლილებებს? არა, ვერ დაუჭერს, სანამ იქ დეფიციტი ეწერება, მე ვერ დაუჭერ ხარს ასე. კანონით არის განსაზღვრული, რომ დეფიციტი უნდა იყოს 3%. ხო და ძალიან ცუდია ეს ბოროტება დეფიციტი და ამიტომ საბოლოო ჯამში
ჩემი აზრით, თუ სწორად მოიქცე დეფიციტი არ უნდა გქონდეს და არც სახელმწიფო ვალი უნდა გქონდეს. მე ზოგადად არ მიყვასო ჩვენ შულებზე გადაყვას პასუხისგებლობა დღევანდელ პრობლემებს. გასაგებია. დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. გირჩის დეპუტატი ალექსანდრე რაქუიაშვილი იყო დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი. წარმატებებს გისურვებთ. მე მომავალ ხუთშაბათამდე გემშვიდობებით. მომავალ ხუთშაბათს ამ სტუდიაში სხვა თემით და სხვა სტუმრით შევხვდებით. მადლობა.